მაგ პერიოდში არავითარი არანაირი გამოძიება არასად არასდროს არ ჩატარებულა. არსად არ ყოფილხართ თქვენ ან თქვენი მშობლები დაბარებული, დაკითხული, გამოკითხული. ერთხელ რაღაცა დაგვიძახეს, ეს ახალი 2009 წელი იყო უკვე, თითქმის ერთი წელი იყო გასული და სადღაც დაგვპატიჟეს რა ეს ოჯახები და შეგვიყვანეს და ისეთი გაწყობილი სუფრა იყო და ისეთი მუსიკები და ისეთი რაღაცა საზეიმო სიტუაცია, რაღაცა ძალიან ყველა უხერხულ მდგომარეობაში ჩავარდა რა. ვინ გააკეთა ეს, ვინ იყო? ეს იყო მერე მოვიდა სააკაშვილმა ერთი ხუთი ცალი ხაჭაპური შეჭამა და წავიდა და იქ იყვნენ სხვათა შორის რა ქვია წარმომადგენლები როგორც გენერალური შტაბიდან, ასევე სხვა ალბათ მაღალჩინოსნებიც იყვნენ, როგორ სად გაიმართა ეს სუფრა? ერთ-ერთი რომელიღაცა რესტორანი იყო ზუსტად არ თბილისში? თბილისში კი. ნუ და თქვენ რაიონებიდან ჩამოგიყვანეს? ჩვენ მაშინ აქ ვცხოვრობდით და კიდე ბევრი ადამიანები მანქანები გაუგზავნეს და ჩამოიყვანეს რა და ესეთი რაღაცა უბრალოდ წვეულება გაუმართეს ვითომ.